ყველგან მიუწვდებით, ამბობს უკრაინის პრეზიდენტი, რუსული სამხედრო გემების ანექსირებული ყირიმიდან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაყვანის შემდეგ. ინფორმაცია დღეს უკრაინულმა მხარემ გაავრცელა, რომ რუსეთმა გემები ნოვოროსიისკის პორტში გადაიყვანა, მაგრამ იქ რუსეთის სრულ ფლოტს ვერ დატევს, ამიტომ კრემლმა ოკუპირებული აფხაზეთის გამოყენება გადაწყვიტა. ანალიტიკოსები ახლა განიხილავენ სცენარს, რა მოხდება თუ უკრაინა დაარტყამს რუსულ ფლოტს, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე იქნება განთავსებული. Ამას სპეციალისტები საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი დიდ საფრთხე დაღიქვამენ. მიიჩნევენ, რომ აუცილებელია საქართველოს ხელისუფლებამ საკითხი პროაქტიულად დააყენოს ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე, თუმცა ამას არ აკეთებს. რატი წვერავა მუშაობს თემაზე. Da, Ucrainis prezident ma faktobriva danosarom rusuli samkhedro sazgvao baza okupirebulo abkhazetshi ochamchireshi ukrainistvis legitimuri samizne gaxteba da adre tu guian masse ukrainelebi yeris miitanen. Am sakitze Ukrainis prezident ma chota khnis tsin isaobra Qrimis platformis samizze da ganatskhada rom im fonze rodetsats ukrainuli zalebi akhortseleben zarmatebul kontrshetevas Qrimze, matchoris dronebita da raketebit rusuli zalebi garbian ikia matchoris Geme bitoveben flots da amitomats akhla saokupatsio zalebi tsdilban ipon maksimalurat usaptkho territoria shors rusuli raketebisa da dronebisgan da ai aseti alternativa sheikna uchamchireshi sadats jer kidev 5 oktobris da anonsa saokupatsio rezhima imis shesakhep rom ik unda ikhos rusuli samkhedro baza tumtsa Volodymyr Zelensky tmit sadats ar unda ikhos rusuli samkhedro baza adre tu guyan mas autsileblat mitsdebian Peuristul psoplio și Qrimi cu argumentele că țării teritorii strulei de ocupație titcosmi uchtzevelia. Rusetis controli șauzgaze da ocupantis plotis arseboba kmida iluzias rom șauzgaši rusetis federaciis dominireba titcos gada ulahavi iqo. Magram akhla iluziebi kreba ubrolot chegaxseneps chvens shedegebs. Rusetis samkhedro sazgvao ploti vegar akherxebs shavizgvis dasavlet natsilshi operirebas da tandatan garbis Qrimidan da es aris istoriuli miqtseva. Ცოტა ხნის წინ რუსეთის ხელისუფალი იძულებული გახდა შავი ზღვის ფლოტის ახალი ბაზის შექმნის შესახებ გამოეცხადებინა. Უпроსწორად მისი ნარჩენებისთვის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ანუ ზღვის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში, მაქსიმალურად შორს უკრაინული რაკეტებისა და საზღვაო დრონებისგან, მაგრამ მათ ყველგან მიუწვდებით. Საქართველოს სუვერენულ საფრთხეებზე საუბრობენ სპეციალისტები ფორმულას რესპონდენტების თქმით, ახლა როდესაც უკვე გადაწყვეტილი აქვს რუსეთს საზღვაო ბაზის მოწყობა უჩამჩირეში და უკვე უკრაინულმა დაზვერვამ გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ყირიმიდან გემების ნაწილი სწორედ უჩამჩირესკენ დაიძრა, მაქსიმალურად პროაქტიული უნდა იყოს ხელისუფლება და ყველა მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, პოლიტიკურ ღონისძიებაზე მათ შორის უნდა იყოს დაყენებული ეს საკითხი, თუმცა ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ქვედით თინაბიჯის შესახებ ჯერ არ გვსმენია. Არაერთხელ განუცხადებია ჩვენ ხელისუფლებას, ომი გინდათ, აი ეს არის ზუსტად ის საფრთხე, ეს არის მეორე ფრონტის გახსნა, ესე შემოდის ეს მცოცავი ოკუპაცია და პლუს ამას ყველა დონეზე ეს საკითხი არ უნდა ჩამოდიოდეს ტრიბუნებიდან, მაგრამ ჩვენ ვხედავთ საპირისპიროს სრულ სიჩუმეს, ვხედავთ გაუგებარ განცხადებებს, ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ანაკლიის სპორტს. Იმიტომ რომ რუსული დროშა უფრო და უფრო ახლო გამოჩნდება ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ანაკლიის აკვატორიასთან და ეს იქნება კიდევ ერთი სიგნალი იმისთვის, რომ ყველა ინვესტორი, ვინც კი უყურებს და ასე ვთქვათ, ლუპით აკვირდება ამ ისტორიას ანაკლიის სპორტის ივლის განვითარებისთვის, ისინი თავშეიკავებენ ანაკლიის სპორტის შენებლობაში რაიმე მონაწილეობის მიღებას. სევასტოპოლიდან რუსული ფლოტის ნაწილი ოჩამჩირეში ვერ გადმობაზირდება, ოჩამჩირეში არ არის ინფრასტრუქტურა და არც შეიქმნება, რომ ფლოტი განლაგდეს. ის რასთან ჩვენ გვაქვს საქმე, რატო აკეთებს რუსეთი ამას? აკეთებს ორი მიზეზის გამო. ერთი, რა თქმა უნდა, რომ დააშინოს საქართველო, კიდევ უფრო წნეხის ქვეშ ყავდეს, და მეორე, ყარაბახის ომის შემდეგ, ყარაბახში აზერბაიჯანის გამარჯვების შემდეგ, ბუნებრივად სეპარატისტებს, როგორც ცხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთში, გაუჩნდათ შიში, რომ ისინიც გახდებიან დაუცველები რუსეთისგან საჭიროების შემთხვევაში. ამიტომ ეს არის გარკვეული მათი მხარდაჭერის აქცია.
იმის ნაცვლად, რომ ივანიშვილის გუნდისგან მოვისმინოთ და ვიხილოთ მნიშვნელოვანი ნაბიჯები ამ გადაწყვეტილების აღსაკვეთად, შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნება კვლავ თავს ესხმის წინა ხელისუფლებას, ცოტა ხნის წინ ირაკლი კობახიძემ გააკეთა მედიასთან განცხადება და მან თქვა, რომ ის, რომ რუსეთმა დაანოსა რუსული საზღვაო ბაზის გახსნა უჩამჩირეში, ეს წინა ხელისუფლების მძიმე მემკვიდრეობის შედეგია.